ალექსანდრია ჯაიანი, 6 წლის. დავდივარ ბაღში, არ მინდა სკოლაში წასვლა. ბაღში მყავს შეყვარება და მინდა ერთად ვიყოთ. ჩემ შეყვარებულს ჰქვია ლიზა. ის არის ლამაზია, პატარა არის და ჭკვიანია. ზოგჯერ მისლის ნერვები, მაგრამ მაინც მიყვარს. თათიას მეგობარია და ზოგჯერ ჩემთან არ მოდის. მე როცა ცოლს მოვიყვან 30 წლის ვიქნები. მეყოლება 7 შვილი, 8 გოგო და 10 ბიჭი. ერთ გოგოს დავარქმევ ნუცას, ერთ ბიჭს დავარქმევ ლუკას. ნანჩას დაარქვა ჩემმა ცოლმა. ბაღი იმიტომ რომ მიყვარს, ბოლოს ვიჯნებთ და ხანდახან ვთამაშობთ. ჩემი საყვარელი თამაში არის კუბიკები. კუბიკებით შემიძლია ბინის აშენება. მე რო გავზრდები 10 სართულიან ავაშენებ. მე ვიცხოვრებ მეათე სართულზე და ჩემი ცოლი კი მეშვიდეზე. ბაღში სულ მაძინებენ და არ მიყვარს ძილი. იმიტომ რომ ზოგჯერ მასიზება ცუდი სიზმრები. ბოლოს ცუდი სიზმარი დამასიზა 28 მარტს. მაინკრაფტში შევედით და ნეზერში წავედით და იქ დრაკონები იყო. მერე მოვკალით და ის რა ქვია დრაკონმა თვალი დამიგდო. ანუ რაღაც ენდერმენს რო აქვს თვალი რა, იქეთ გაექნებ, იქეთ გაჩნდები. მე მიყვარს ყველაზე მეტად დახუჭობა. იმიტომ რომ ვიმალები და ვერ მპოვლობენ. შემიძლია ესე დავიმალო, რომ დავიკარგო. მე რო შემიძლია გავაქრობდი თამაშ მგელობანას. რო გაუბივარ, მასწრობენ და მფაცავენ. დიდი რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე PlayStation-ის მოთამაშე. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი პოლიციელი. ჩემი ბავშვობა დამთავრდა 2 წლის ასაკში. ახლა დიდი ვარ და უკვე მენატრება ჩემი ბავშვობა. ახლა მინდა ვიყო 10 წლის, იმიტომ რომ მეცოდინება PlayStation-ის თამაში. სახლში ვცხოვრობთ მე, დედიკო, მამიკო, ჩემი დაიკო, ბებია და ბაბუა. კიდე მინდა მყავდეს ოთხი ძმა და ერთი დაიკო. ჩემი დაიკო არის 8 წლის და ლილე ქვია. ის არის ჩელქი, პრანჭია და მოცეკვავე. ჩემი აზრით ლილე რო გაიზრდება, გამოვა ბიზნესმენი. მამიკო არის ჩემსავით სიმპათიური, მოქეიფე და საყვარელი. ახლა არის ინგლისში და ძალიან მენატრება. სხვათა შორის მეც მივდივარ ინგლისში. ინგლისური სიტყვები უკვე ვიცი. მაგალითად, hello, goodbye, neighbor boy. დედიკო არის ლამაზი, თბილი და მეხუთება. მე მყავს ყველაზე კარგი დედიკო და მამიკო. ძალიან მიყვარს დედიკოს შემწვარი კარტოფილი. ჩემი ცოლი ყველაზე კარგად გააკეთებს სუფს. მე ვარ მაგარი ბიჭი და დავდივარ ძიუდოზე. იმიტომ მომინდა ძიუდოზე შესვლა, რომ იქ მაგრად ჭიდაობენ. ყველაზე კარგად გამომდის ფეხებს რო ასე ღუნავ და ასე ფეხებს რო დებ და მერე ხელებით ასე რო ჭიდავ, ეგ გამომდის ყველაზე მეტად. ბავშვობიდან მიყვარს ჩხუბი და სულ ვჩხუბობ. მე კიდე ვაპირებ 2 წელია ვიარო ძიუდოზე. ვაპირებ გავხდე პაკისტანის ჩემპიონი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს გავაჩანდი ტელევიზორის პულტს. წინა ბავშვმა დამიტოვა კითხვა. რომელ სუპერძალა მინდა რომ მქონდეს? მე მინდა მქონდეს გაუჩინარების სუპერძალა. შემდეგ ბავშვს უტევებ შეკითხვას. რატომ არის კარგი ბიჭი? მე მაგალითად იმიტომ ვარ კარგი ბიჭი, რომ ვთამაშობ, გარეთ ვთამაშობ და დამალობანას ვთამაშობ. და კიდე იმას ვ სილებში ვთამაშობ. ყველა ჩემნაირი ბიჭი რო იყოს, საქართველო გაბწყინდება. ბედნიერება არის დედიკოს ჩაეხუტები და მამიკოს ნახავ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..